მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ დაჩი და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ბომჟს. მოკლედ, როგორც ხედავთ, ჩამოვედით ქალაქში და ეხლა აი ესეთი ტელეფონი მაქვს, პასპორტი მაქვს, იარაღი მაქვს, რავი, ყველაფერი წამოვიღე. ხო, ქალაქში რო ქალაქი ძალიან შეიცვალა, ასევე ლარებში გადამატანინეს ეს ფული ჩემი, ლარის კურსია ეხლა. და ხო, კაი, წავედით აბა აქედან. აუ გული მერე ვაიმენა, ვაიმე რა ცუდი გზებია, გული მერევა. ხო, კაი, მე სახლში წავალ ეხლა. და დანარჩენები, რა ვიცი, სავაჭრო ცენტრისკენ წადით და მეც მოვალ. კაი. შო, მე წავედი სახლისკენ. მივდივართ, მივდივართ. კაი, იქითაა ჩემი სახლი, როგორც მოიცავს, სადაა სახლი? სახლი სადაა? ე, ვერ გავიგე. ვერ გავიგე რაღაც არ მესმის. სახლი სად წავიდა? ჯანდაბა. მოიცა, ქეთა სადაა ვაფშე? თუ სახლი არა. ე, გამარჯობა. გამარჯობა, თქვენ ეს ეს სახლი საწავიდა ხო არის? დაგერ სახლი რო იყო. ჰა? ხო არის ის საწავიდა. ეს სახლი გაიყიდა. ვინ იყიდა? მუშებმა იყიდეს, კაცო? ვაიმე, ხო არ ხადაობ. ა, ქალბატონო ქეთა, ა, ქალბატონმა ქეთამ გაყიდა, მიზეზი არ ვიცით რატომ. აჰა, გასაგებია. კარგი, თქვენ იყიდეთ, თქვენ აქ მუშაობთ აი ამათ თან. ალბათ ხმაურის გამო იქნებოდა, აქ ხმაური არის ძალიან დიდი. კაი, გამარჯობა, ე, გამარჯობა შენ. დაჩი, ახლა სად უნდა ვიცხოვრო მე? შენ მანდ არც ცხოვრობდი. დიახ, ხო, კაი. წავედით აბა რაო? დაჩი, სავაჭრო ცენტრი ფაფუ. რა სავაჭრო ცენტრიც გაყიდა, კაცო? რა არის ეს? რა, სადა სავაჭრო ცენტრი? რა სადა სავაჭრო ცენტრი ფაფუ? ყველაფერი გაყიდა? არა, სავაჭრო ცენტრი აქა. ვის აბოლებთ თქვენ, მაგრამ სხვანაირია რაღაც, ხო? პატარაა უფრო. ჯანდაბა. ეს რა არის? კაი, კაი, კაი. ე, თქვენ ვიმბრძანდებით? გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ ვიმბრძანდებით? ჰა? აქ რა ხდება? რა დაემართა? მე დათო ვარ. სავაჭრო ცენტრი ეს აღარ არის, ეს რესტორანია. რესტორანია, გადააკეთა. ე, გამარჯობა პოლიციელო. ხო, გასაგებია. მე ქეთამ დამიქირავა. ა, თქვენ აქ მუშაობთ? ქეთა სადაა სხვათა შორის? ე, ვინ მირტყავს? ნუ ჩხუბობთ. რა? ქეთა სადაა, აბა? რაო? მუცელი მოეშალა და წაი. რა მუც? რა? მოიცა, წავედი მე. სად მუც? რას ამბობს? მოიცა. რას ქვია მუცელი? წავედით ერთ სავალტყოფოში, მოიცადე. ვერ გავიგე. მუცელი მოეშალაო. ჟა. რაღაც ახლა არ ვერ გავიგე. მოიცა, სავადყოფოში წავალ. სავადყოფოში, აი ესა სავადყოფო. ჯანდაბა, წავედით, წავედით. ოპა, მოვედით აქეთკენ. კაი, აქ დამელოდეთ თქვენ, რამე აქ დავათვალიერებ სად სად რა? ე, გამარჯობა ბატონო ექიმო. ე, ბატონო ექიმო, გამარჯობათ. ხო არის ის აქ ქალბატონი ქეთა? ასეთი ხო არ გაგიგიათ. სადაა, სადაა, მანახეთ რა გთხოვთ? მანახეთ სადაა? ერთი წამი. მანახეთ, ე, გამარჯობა, აქ ესენიც პაციენტები არიან როგორც ჩანს. კაი, გამარჯობა. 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 ქეთა. რა ხდება აქ? დაჩი. გამარჯობა მამიკო. ეს ვინა? რა ჯანდაბა ქენი? რაო? რა პატარა? აქ უნდა იყოს რამდენიმე დღე თუ რა, როგორ არის ეს? ასა მე ვიცი რომ ბავშვები სავაატყოფოში უნდა იყვნენ რამდენიმე დღე. შვილი ყავს, რა კაია? ეს! რაო? ბიძა ვარ ჩემი. არ ხარ ბიძა შენ? კაი. ისა რა ქვია? გილოცავთ. ხო, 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 ხო. მადლობა ძალიან დიდი. მოიცადე, ექიმს უნდა გადაუხადო ალბათ რაღაც თანხა. კაი, თქვენ გაბრძანდით რა, თქვენ გაბრძანდით ახლა დაგვალაპარაკეთ ჩვენ მარტოებს. ფანჩ რა უნჩატე ხო? გაბრძანდით რა. კაი. დავიშალეთ, შო, დავიშალეთ, მორჩა კინო, მორჩა დავიშალეთ. აბა, შენ იქით, შენ აქეთ, შენ იქით, შენ აქეთ, შო. ზდარო. კაი, აბა.
ისა რა დავარქვა რა დავარქვა ბავშვს? ბავშვს რა დავარქვა? რაო? აი რა ლამაზი ბავშვია, ხო ძალიან ლამაზი, რა ხმა იყო? რა ხმა იყო? ხო ძალიან ლამაზი ბავშვია. სანდრო? რა სანდრო? რა რა დედას გავს. აა კაი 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 სანდრო დავარქვა. შო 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 შო. დაწყნარდი, ნუ ჩხუბობ. ბიჭო, ნუ მასკდებით აქ მე ესე. წადი აქედან, წადი რა, წადი მომცილდი რა. ვახ. ექიმ რამდენი უნდა გადაგიხადოთ? პოლიცი, ვაიმე. ე. წერიდან ჩამოძრა. რამდენი უნდა გადაგიხადოთ, აბა? რაო? არც ერთი ბატონო? ვა, რაო, რა, რა არც ერთ ბატონო? რამდენი უნდა გადაგიხადოთ, მითხარით, კაცო? ან შენ, ან შენ. არა, საჭირო. 1000 ლარიო. ეს ოპერაცია საკეთებდა? თუ რა რაც ქვია მაგას, მე რა ვიცი, ბომჟი ვარ, მე არაფერი განხლდება არ მაგ. კი, კაი, მაშინა აი აიხეთ 1 2 3 4 500 შენ და 500 თქვენ. 1 2 3 4 5. Всё. კაი, ქეთა, ბავში დავტოვოთ. ე, პოლიციელო, შენ ბავშ თავი დაანებეთ. ე, ქეთა, წამოდი, წამოდი. კაი, წამოდი, თავა წამოდით. ყველას მივეცი მე ფული, ე, მატყუარებო თქვენ. უყურეთ ერთი ამათ. კაი, ქეთა, ეხლა უყურე, ვერ გავიგე, შენ სავაჭრო ცენტრს რა უქენი და სახლი იყიდე და ძველი სახლი გაყიდე? ჰა? ანუ იმ სახლში თავს ცუდად გრძნობდი, ხო ალბათ. ხო. კაი. რა არის? უკაცრავად გამატარეთ. აჰა, გაიარეთ, გაიარეთ. მოდი, მოგწანდით. კაი, ცუდად გრძნობდი, არ მინდოდა ხოდა. ხო, ნუ იქ ხმაური იყო მართალი ხარ, ალბათ ცუდი ადგილი იყო ეგ სახლისთვის. კაი. ყველაფერი ერთად. ხო. კაი, ნუ პრინციპში ახლა ჩვენ შეგვიძლია რა არის? შენ ვინ ხარ? წადი აქედან, მო დამანები თავი. კაი, ახლა უყურე, სავაჭრო ცენტრს რა უქენი, მარტო რესტორანად დრო აქცია. ჰა? დაო? ჰო, ბურგერ რესტორანია. აა. და ახლა რას ვაპირებთ, ვერ გავიგე. და მაღაზიები ცალკე. აა, ეგრე გინდა გავაკეთოთ. კაი იდეა პრინციპში, მაგრამ მერთან უნდა მივიდეთ. უნდა ვიკითხოთ ეს როგორ და რანაირად ლიცენზია გვჭირდება. კაი, წამოდი, აბა წავიდეთ. კაი, წავიდეთ, всё. Ну, პრინციპში აი აქეთ გადა, ვაიმე. ჯანდაბა, აი ასე. ოპა, პარკურ. Всё, მე მოკლეთი მოვჭერი, შენ სათხარე. მოდი ხარ? აა, ხარ. კაი, წავედით, აბა. წავედით. Всё, მერია იქით ფარესა, მე როგორც ვიცი. და იქით წავიდეთ რა პრინციპში. კაი. ჰუ. Ну, რა ვიცი, ყველაფერი კარგად თა, თან ბავში, ბავში, რა кайია. ბიჭო, რასაკეთებთ? სად მიდიხართ თქვენ? სავაჭრო ცენტრში, ეს იქ წადით იმას უთვალთვალებთ ერთი და თუ რაღაცა არ ვიცი მე ვინაა, რა შვება, რა წარმოადგენს, წადით იმა თუ სადღაა ეგ. სავაჭრო ცენტრშია, წადი. ვახ. შტერია ეს. წავედით აბა, აქეთკენ წავიდეთ. ეს ამერია, ხო, როგორც მე ვიცი. უფ, დიდი მერია საკმაოდ. მოდი, აბა ქეთა. მოდი. აბა. კაი. აბა შევიდეთ და უი, გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. აჰა. მოკლედ, ჩვენ გვინდა თქვენ წარმატებით. ხო. კაი, ჩვენ გვინდა ისა, რა ქვია, მერის ნახვა. მერის ნახვა გვინდა და პასპორტი. აი პასპორტი, აი. თუ წარმოგიდგენია, პასპორტიც კი მომთხოვეს ქალაქში რო ბრუნდებოდ. ოი, ხო, ისე სოსო რო დავაბრუნეთ ეგ თუ იცი. სოს. კი ნახე. მოგიყვა მე რა როგორ მოხდა? ა? კი, აჰა, კაი. შოქში ვარ პირდაპირ, ეს რა იყო, არა? რაღაც სასწაული იყო, თვალი ქონდა აკონტროლებდა. კაი, მოიცადე. და კიდე მაღლა უნდა ავიდეთ, ხო? კაი. ვახ. აბა აი მერი, მერი, მერი. უი. გამარჯობა ბატონო, მერო, გამარჯობა.
ბელიაროზი ბელიარო აა რას მღერი კაცო რას გამარჯობა უყურეთ მე აქ მოვედი რომ ლიცენზია ავიღო იმისა რომ მინდა მაღაზიების აშენება აი იქით ხო იცით ჩემი ის რო არის რა ქვია რესტორანი აი ჩემი რესტორანია და ასე მაღაზიები მინდა გავაკეთო ტექნიკის მაღაზიები ეს ყველაფერი ქალაქი ქალაქისთვის მოხდება აჰა კარგი დიახ დიახ მე ყოველდღე მანდჭამ ძალიან გემრიელია ო მართლა მომწონს მომწონს რომ მოგწონთ კაი და ისა ლიცენზია მომცემთ ლიცენზიას რომ გავაკეთო ყველაფერი ქალაქისთვის მინდა მე და ნუ რა თქმა უნდა ფულისთვისაც მაგრამ ქალაქისთვისაც რა გნებავთ ანუ ლიცენზია მინდა იმისა რომ ავაშენო რა თქვენ ისეთი ადამიანი ხართ რომ მოგცემთ აა დიდი მადლობა მაშინ დიდი მადლობა აბა ველოდები ლიცენზიას აა დიდი მადლობა ე მომეცი ლიცენზია კეთა კაი მადლობა ძალიან დიდი ხელი მო აა ხელი მოვაწეროთ აჰა აი მომეცა აჰა всё მოვაწერე ვაი ბოდიში მაგიდაზე რო გადავიარე კაი ხელი მოვაწერე ხო კაი წაბრზანდით კაი დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ბატონო მე რო კაი მე წავედი ბიჭო საბარა ყველგან ხდება დაჩი შენმა ბავშმა ტლაკი რა ნუ ხტუ ნაობ რა წამაკითხე ნუ ხტუ ნაობ გაჩერდი ერთ ადგილზე რაო აუ ეხლა აქ უნდა წავიკითხო ტლაკი თქვა გილოცავ აუ ეს რა შტერი ბავშვია რა შტერი ბავშვია იმე ბავშვია თან ისიც რა კაცი კი არა ბავშვია წადი აქედან საბუ აх გამარჯობა ბატონო პოლიციელო გამარჯობა გამარჯობა კაი მე წავედი აჰა ეს სამსახურზე წყობა როგორ ჩანს ეს პოლიციელი კაი კაი მშვენიერია ეს საბუნა აუ უნდა გავაგდო ეგ სამსახურიდან დებილია იმენა დებილზე დებილი კაი წავედით პრინციპში ხო და რა ვიცი ყველაფერი კარგად მოხერხდა ხო და ისა და დავითი რო დაიქირავე აქ დავითი ყავს ერთი გამარჯობა დავით როგორ მიდის საქმეები დათო დათო აბა როგორ მიდის საქმეები კარგად ხო მშვენიერია თუ კარგად კაი მე აქ ამოვალ ეს რა ჯანდაბებსდებთ აქ და იწერება ჩაჩი 1000 ნაკავი გაიციეთ გოიციეთ ეს მოანგრიეთ всё მშვენიერია კაი პრინციპში რესტორანიც კაი გამოვიდა ძალიან საკაიფო რესტორანია ყოჩახ ქეთა კმა ყოფილი ვარ შენით და პრინციპში დღეისათვის სულ ეს იყო თუ მოგეწონთ ეს ეპიზოდი და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი მე კი გემშვიდობებით ნახვამდის